ბიზნეს მედია საქართველო. წარმოგიდგენთ. რა სჭირს ლარს, რა კომენტარები კეთდებოდა მთელი კვირის განმავლობაში და რა გავიგეთ ამ კომენტარებიდან. დავით ჯალაღონია კვირის შეჯამებით და დამოუკიდებელი ანალიზი ფინანსისტისგან რამდენიმე წუთში. რა სტანდარტს უწესებს ევროკავშირი კონკურენციის სააგენტოს საქართველოში, ფრანსუა სუტი რეკომენდაციებით და ნოდარ ხადური სააგენტოს სტრატეგიის შესახებ. რა სისტემურ პრობლემებზე საუბრობს ენერგეტიკის დარგში ინვესტიციების მოზიდვის კუთხით ხუდონ ჰესის ინვესტორი კომპანიის ტექნიკური დირექტორი და სახედავს გამოსავალს დავით მირცხულავას ღია ეთერი რამდენიმე წუთში. დღეს პარასკევია და თქვენ უყურებთ ანალიტიკას. მე ამ გადაცემის ავტორი ელენე კვანჭილაშვილი ვარ. სულ ცოტა ხნით ბლუმბერგზე შევიხედოთ და ვნახოთ რა სჭირს აქ ლარს. ალბათ ეხლა თქვენ უკვე ხედავთ ეკრანებზე, რომ ლარი დაახლოებით 2.72-ის ნიშნულზეა, რაც მცირე გამყარებაზე მიუთითებს. ჩვენი ჟურნალისტი დავით ჯალაღონია შეგვიჯამებს მთელი კვირის განმავლობაში, რა განცხადებები კეთდებოდა ეროვნული ვალუტის გაუფასურებასთან დაკავშირებით. დათო, გამარჯობა, რა შეიძლება სრული სურათი მივაწოდოთ, მოდი ჩვენს მაყურებელს, რა ითქვა ეროვნული ვალუტის გაუფასურებასთან დაკავშირებით მთელი კვირის მანძილზე და რას გვაჩვენებს ფუნდამენტური ფაქტორების სტატისტიკა. გისმენთ. მოგესალმებით, ვიდრე ფუნდამენტურ ფაქტორებზე გადავალთ, ბოლო ინფორმაციას მოგაწვდით სავალუტო ჯიხურებიდან, სადაც ამ წუთებში 1 ამერიკული დოლარი 2 ლარი და 73 თეთრი ღირს, ეროვნული ბანკის ოფიციალური მონაცემებით კი 2 ლარი და 70 თეთრი. სრული სურათისთვის გაცვლითი კურსის დინამიკას მთელი წლის განმავლობაშიც გადავხედოთ. ჩვენ 2017 წელი დავიწყეთ ნიშნულით 2 ლარი და 76 თეთრი და იანვარშივე ლარი 11 პუნქტით გაუფასურდა. ამ შემდეგ დაიწყო გამყარება და ყველაზე მძლავრი ლარი დოლართან მიმართებაში 19 აპრილს იყო. გაუფასურების მომდევნო ტალღა კი ოქტომბერში დაიწყო. 24 ოქტომბერს დოლარი 2 ლარი და 59 თეთრი ღირს და უკვე 25-ში კი 2 ლარი და 52. დღეს კი სების მიხედვით 2 ლარი და 70 თეთრი ღირს. გასული წლის 17 ნოემბერს თუ გადავხედავთ, დოლარი 21 თეთრით იაფი იყო. როდესაც საუბრობთ ლარის გაუფასურების მიზეზებზე, პირველი საერთოდ ვიხედებით არის ფუნდამენტური ეკონომიკური ფაქტორები, ამიტომ ბოლო სტატისტიკურ მონაცემებს შემოგთავაზებთ, რაც ქვეყანაში დოლარის შემოდინება გადინების სურათს გვაძლევს. მართალია ჩვენი სავაჭრო სალდო უარყოფითია, თუმცა გასული წლის ანალოგიური პერიოდთან შედარებით მცირედ მაინც შემცირდა. რაც შეეხება ექსპორტს, მიმდინარე წლის იანვარ-ოქტომბერში 2016 წელთან შედარებით 23%-ით გაიზარდა, იმპორტი კი 7%-ით. დადებითი დინამიკაა ასევე ფულად გზავნილებში, გასული წლის 10 თვესთან შედარებით გადმორიცხვები დაახლოებით 17%-ით მეტია. თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს, რომ მიმდინარე წლის სექტემბერთან შედარებით ოქტომბერში დაახლოებით 1.5 მილიონ დოლარით ნაკლები გადმორიცხვა განხორციელდა. პირველი 10 თვის ჯამური მონაცემები ტურისტების რაოდენობის ზრდაზეც მიუთითებს. გასული წლის იანვარ-ოქტომბერთან შედარებით საქართველოში წელს 22%-ით მეტი ტურისტი შემოვიდა. პირდაპირ უცხოურ ინვესტიციებს რაც შეეხება, ჯერჯერობით მესამე კვარტლის მონაცემები უცნობია. წლის პირველ ნახევარში კი FDI 751 მილიონი დოლარი იყო, რაც წინა წლის შესაბამის მაჩვენებელზე 5.5%-ით ნაკლებია. უცხოური ინვესტიციების ლარზე გავლენა დეკემბერში უკვე გვეცოდინება, როცა უკვე საქსტატი მესამე კვარტლის მონაცემებს გამოაქვეყნებს. როგორც ნახეთ, ჩამოთვლილი ფაქტორები ძირითადად დადებითი ტენდენციით ხასიათდება. ლარის გაუფასურების მიზეზებზე კი ცოტა ხნის წინ ისაუბრა ეკონომიკის მინისტრმა დიმიტრი კუმსიშვილმა. მის ინფორმაციით ბაზარზე ბევრი ფორვარდული გარიგება დაიდო, რაც იმას ნიშნავს, რომ მოთამაშეებმა დოლარი წინასწარ შეთანხმებული კურსით შეიძინეს. პროგნოზებს ვერ გავაკეთებ და არ გავაკეთებ, ეს არის მცურავი კურსი. ანალიზი კეთდება ყოველდღიურად, საკმაოდ ბევრი ფორვარდული გარიგებები დაიდო ბაზარზე, რაც ნიშნავს იმას, რომ ჩვენ იანვრის დასაწყისიდან ვალუტაზე მოთხოვნა უნდა დაგვაკლდეს. ამავდროულად, რასაც ჩვენ უყურებთ გამყიდველების მიმართულებით
გარკვეული ინვესტორების აქტივობა უნდა გამოჩნდეს უახლოეს მომავალში. ეროვნულმა ბანკმა გააკეთა განცხადება, რომლის მიხედვითაც ეროვნული ბანკი მის ხელთ არსებული ინსტრუმენტების გამოყენებით მოახდენს ბაზარზე გავლენას იმ შემთხვევაში თუ ისინი დაინახავენ, რომ ფუნდამენტიდან უკვე საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში არის გადახრილი ლარის კურსი. კურსის მაღალი მერყეობის მიზეზებზე ბოლო განცხადება ეროვნული ბანკისგან 2 დღის წინ მოვისმინეთ, როგორც ცების ვიცე-პრეზიდენტი განმარტავს, ძირითადი მიზეზი იმპორტიორების უარყოფითი მოლოდინია ზამთრის პერიოდში ლარის უკვე ტრადიციულ გაუფასურებასთან დაკავშირებით, რის გამოც მათ დოლარი ზაფხულში მოიმარაგეს. მოლოდინების მხრიდან არის გამოწვეული ეს ქცევა და ჩვენ რასაც ხედავთ, რომ იმპორტიორები ვიც ადრე იანვარ-თებერვალში ყიდულობდა ვალუტას, ისინი მათ დაიწყეს შესყიდვა ჯერ კიდევ აგვისტოდან და ეხლა არის უფრო ეს გააქტიურებული. თუ ვინმე ზედმეტად გაზდის ფასს, მათ შორის იმპორტიორი და მას აქვს ეყოლება ადგილობრივი ჩამნაცვლებელი, ჩვენ ადრეც გვინახია, რომ იმპორტიორებმა გააძვირეს და შემდეგ მათი გაყიდვების შემცირდა და მოუწიათ ფასების ისევ შემცირება და ბუნებრივია ამ პროცესთან გვექნება მომავალში ასევე საქმე. ანუ ჩვენ თუ დავინახავთ, რომ კურსის ეს მაჩვენებელი დიდი ხნით იქნება გადახრილი მისი ფუნდამენტური მდგომარეობიდან, ამას შეიძლება შეუქმნას საფრთხე ინფლაციას და ჩვენ რა თქმა უნდა ამაზე მოახდინებთ რეაგირებას. ეროვნულმა ბანკმა ასევე უპასუხა ბრალდებებს იმასთან დაკავშირებით, რომ ბლუმბერგის სავაჭრო სისტემაში კურსის ფორმირებაზე მხოლოდ 2 მსხვილი ბანკი ახდენს გავლენას, ამიტომ სებმა გამოაქვეყნა ინფორმაცია სისტემაში მონაწილეებთან დაკავშირებით, რომლის მიხედვით ბლუმბერგის სისტემაში მონაწილეობის წილი 17%-ს არც ერთი ბანკის მხრიდან არ აღემატება არც იანვარ-ოქტომბრის და არც ოქტომბერ-ნოემბრის მონაცემებით. თავად არჩილ ნესტურიშვილს კი იმ იმპორტიორების სახელით, რომლებიც დისტრიბუტორთა და ბიზნეს ასოციაციის წევრები არიან, ივა ჭყონიამ უპასუხა, მან განმარტა, რომ იმპორტიორებს უცხოური ვალუტის მომარაგების ფუფუნება არ აქვთ. გონია რომ ცოტა შეცდომაშია შეყვანილი. არ არსებობს ესეთი თემა, რომ თქვა აგვისტოში ვიღაცამ დაიწყოს ჭარბი ვალუტის შეძენა, ან იქამდე ვიღაცას ეს ეკეთებინა, ან იანვარში, ან თებერვალში. არასერიოზული თემა, რა თქმა უნდა, ესე ამახვილებ ყურადღება ჩვენ სფეროზე, იმიტომ რომ ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი არის საკვები პროდუქტი, ხო, ანუ აქ არის ყურადღება გამახვილებული, რომ საკვები პროდუქტი რატო შეიძლება გაძვირდეს. ეს ერთი, იმიტომ რომ იმდენად მოსტრაფად ბრუნავს, რომ ყოველთვიურად უწევთ ფაქტიურად კონვერტაცია და შემდეგ თქვა ამ პროდუქციის შეძენა. იმის ფუფუნება არც ერთ კომპანიას არ აქვს დამერწმუნეთ, რომ წინასწარ თქვა 1 წლის მარაგი დააგროვოს ან დოლარში, ან ევროში ყველა, თუ 100% არა 95% საბანკო პროდუქტი სარგებლობს, რასაც საკრედიტო ხაზი ქვია. ზამთრის მოახლოებასთან ერთად გაუფასურების მოლოდინებით ახსნა კურსის მერყეობა საქართველოს ბანკის სამეთვალყურეო საბჭოს თავმჯდომარემ ირაკლი გილაურმა. ამასთან მან საქმიანი დილის ეთერში განაცხადა, რომ საშუალო ვადაში, რაც 3-დან 5 წლამდე პერიოდს მოიცავს, ლარის კურსმა 2.5-დან ნიშნულს არ უნდა გადააჭარბოს. უფრო მარტივად არის საქმე, ვიდრე განხილვა ხდება მედიაში, საკმაოდ მარტივად არის საქმე. ნოემბერი, დეკემბერი, იანვარი, თებერვალი, მარტის ნაწილიც, ასე ვთქვათ, გაზის იმპორტი ხდება საქართველოში და ყველა სპეკულირებს იმას, რომ ალბათ კურსი დავარდება ამ დროს. და მოლოდინები იქნება, რომ კურსი დავარდება, იმიტომ რომ უნდა ცივდება და კურსი ვარდება. როცა შემცივდება, დავარდება კურსი ხოლმე, ასე ვთქვათ, ესეთი ის არის. ეს არის ეს კომპანიები, ასე ვთქვათ, ძალიან ბუნებრივი მოვლენა არის. ახალი არაფერი არის, ანუ თავისუფალ ეკონომიკაში ეგრე ხდება. ხომ და ნუ ასე მოლოდინებიდან გამომდინარე, ბაზრის მოთამაშეები, ასე ვთქვათ, თავის გადაწყვეტილება მიიღეს, რომ კურსი დავარდება, შესაბამისად ჯობია, რომ მოდი ახლა ვიყიდო მე დოლარი. ინვესტიციები კარგ დონეზე არის, ექსპორტი იზრდება, გზავნილები შემოდინება არის. ანუ რეალურად კურსი არის, ამდენი ფული გადის ქვეყნიდან, ამდენი ფული შემოდის. ვაჟკაცად ფული უფრო მეტი შემოდის ქვეყანაში, საკმაოდ მეტი და ჩვენ აგრეთვე ახლა მაკროეკონომიკურ გათვლებებს რო გააკეთოთ ამქიდან გამომდინარე, ჩვენი გათვლა საშუალო ვადაში, მოკლე საშუალო ვადაში არის, რომ 2.5-ს არ უნდა გადააჭარბოს ლარის კურსმა.
უარყოფითი მოლოდინები უკვე დადგა. საპარლამენტო უმრავლესობა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს განმარტებებისთვის პარლამენტში ელოდება, რაც შეეხება პროგნოზს, თუ ჩვენი რესპონდენტების მსჯელობას გავყვებით, უკეთესი მომავლის იმედი და მოლოდინი უნდა გქონდეს და ლარიც დასტაბილურდება. ელენე. ეს იყო დავით ჯალაღონია, ლარის პრობლემების ნახევრად თქმული თუ არ თქმული მიზეზების შეჯამებით პირდაპირ ეთერში. ეს იყო ის არგუმენტები თუ კითხვები, რაც მთელი კვირის მანძილზე გესმოდათ. უმრავლესობა ეროვნული ბანკის პრეზიდენტს პარლამენტში განმარტებებისთვის იბარებს. ეროვნულ ბანკში ჯერჯერობით ამ თემასთან დაკავშირებით კომენტარი არ კეთდება, ამდენად არ ვიცით. ვიხილავთ თუ არა კობა გვენეტაძეს საბოლოოდ პარლამენტარების შეკითხვების პირისპირ. უმრავლესობის ლიდერმა ლევან კობერიძემ დროის უქონლობის გამო 3 საათიანი გამოშვების ნაცვლად სტუმრობა გვიან საღამოს ეთერში გადააბადა. ჩვენი ძალისხმევის მიუხედავად კობა გვენეტაძის პარლამენტში დაბარების მოტივაციის ახსნა სხვადასხვა მიზეზით არის სურვა უმრავლესობის უმრავლესობამ, მათ შორის რომან კაკულიამ და ირაკლი კობზანაძემ დაკავშირება ვერ შევძელით პაატაკვი ჟინაძესთან და ვერც ვიად ძიძიგურთან. 10 საათსა და 45 წუთზე ველოდებით ლევან კობერიძეს ანალიტიკის ეთერში, თუმცა მანამდე ფინანსისტთან ვასილ რევიშვილთან ერთად ვაგრძელებთ ლარის გაუფასურების მიზეზებზე საუბარს. ვასილ, გამარჯობა, ძალიან დიდი მადლობა, რომ ჩვენთან ერთად ხართ. გამარჯობა, მოგესალმებით, მოვიდნე მაყურებელთ. როგორც უკვე ვთქვი და ამ თემით მინდა თქვენთან საუბრის დაწყება, საპარლამენტო უმრავლესობა პარლამენტში იბარებს ეროვნული ბანკის პრეზიდენტს განმარტებებისთვის. პირველივე დღიდანვე, როგორც კი ლარის გაუფასურება დაიწყო, მოვითხოვეთ ინფორმაციის მიწოდება მოსახლეობისთვის ეროვნული ბანკიდან. ეს განცხადება ლევან კობერიძეს ეკუთვნის. თქვენ როგორ ფიქრობთ, ამან ხელი ხომ არ შეუწყო უარყოფითი მოლოდინების გაჩენას, რომ ხელისუფლება აპირებს გადავიდეს, ესე ვთქვათ, გადაბრალების რეჟიმში, რაც ჩვენ უკვე პრინციპში ნანახი გვაქვს წინა პარლამენტის პირობებში და პრინციპში თავისი უარყოფითი შედეგებითაც გისმენთ. არ ვიცი ხელისუფლება რას აპირებს, არ ამგონია ეს ცალსახად თითის გაშვერა იყოს, იმიტომ რომ ხელისუფლებას კარგად უნდა ესმოდეს, რომ ეროვნული ბანკის როლი სრულებით არ არის, ხაზს უსვამს, სრულებით არ არის კურსის დარეგულირება, მათი როლი არის ფასების სტაბილურობა, რომელსაც ავად თუ კარგად თავს ართმევენ, შესაბამისად, თქვათ ესე ცალსახად ხელის გაშვერა და გადაბრალება არ გამოვა, თუმცა გასაგებია, რომ შეიძლება რაღაც დამატებითი ინფორმაცია მოითხოვონ, თუნდაც იგივე მონეტარული პოლიტიკის შესახებ. რა ტიპის დამატებით ინფორმაციაზე ვსაუბრობთ, ვასილ, იმიტომ რომ რეალურად ეს არის ეროვნული ბანკი არის ის დაწესებულება, რომელსაც აქვს სრული ინფორმაცია. აი ამას ამბობს, ესე ვთქვათ, საპარლამენტო უმრავლესობა. რა იგულისხმება ამ სრულ ინფორმაციაში? ამას იმიტომ გეკითხებით, რომ ჩვენ ვიცით, რომ საქართველოში კურსი არის რეალურად თავისუფალი და არ არის ისეთნაირად მოწყობილი სისტემა, როგორც ეს მაგალითად ბელარუსში არის, ან სხვა ქვეყნებში, სადაც ესე ვთქვათ, ყველა ტრანზაქციის კონტროლის უფლება აქვს ეროვნულ ბანკს. ნახეთ, ეროვნულ ბანკს აქვს ხელთ ორი ძალიან ძლიერი იარაღი, რომელიც შეიძლება გამოიყენოს როგორც თქვათ იგივე ფასების სტაბილურობისათვის, ასევე შეიძლება გარკვეულწილად საშუალოვადიან პერსპექტივაში აკონტროლოს კიდეც, ახლა ცოტა დრამატიზებას ვაკეთებ, აკონტროლოს ეკონომიკა. ეს ორი იარაღი არის რეზერვები და რეფინანსირების განაკვეთი, ხო? თუ რეფინანსირების განაკვეთს ეროვნული ბანკი დააგდებს პრინციპში ნოლამდე, მაშინ ლარის მასა გაიზრდება, შესაბამისად ადგილი ექნება კურსის მნიშვნელოვან ვარდნას. ანალოგიურად თუ რეზერვების ხარჯვას დაიწყებს და დაიწყებს ეროვნული ბანკი, თქვათ, დოლარის შესყიდვას, აღმოჩნდება, რომ კურსი გამყარდება. ხო? ანუ ამ ორი იარაღს ეროვნული ბანკი იყენებს, როგორც გითხარით, ფასების სტაბილურობისათვის, თუმცა გამორიცხული არ არის, რომ თქვათ, ცდელობა იყოს ხელისუფლების მხრიდან, რომ მცირე ესეთი მარტივი პატარა ზეწოლა მოახდინონ იმისათვის, რომ თქვათ, ამ შემთხვევაში კურსის სტაბილურობისთვის რომ მოხდეს ამ იარაღებიდან ერთ-ერთის ან ორივეს გამოყენება. და შედეგად რა შეიძლება მივიღოთ, ვასილ? შედეგად შეიძლება მივიღოთ, თუ გამოიყენებენ რეზერვებს, შეიძლება შედეგად მივიღოთ, რომ ტყუილად დაიხარჯოს ფული, იმიტომ რომ მე ვთქვათ, იმ ბანაკში ვარ, რომელიც ეთანხმება, რომ ეს არის დროებითი მოვლენა, ასე ვთქვათ, საშუალოვადიან პერსპექტივაში ეს დროებითი შოკია, რომელიც დარეგულირდება, თუმცა ყოველთვის ველოდოთ, რომ საშუალოდ ამერიკის შეერთებული შტატების დოლართან ლარი გაუფასურდება ყოველწლიურად 5%-ით, ამისთვის მზად ვიყოთ და ვიცოდეთ, თუმცა ეს დიდი შოკი ჩემის აზრით არის მათ
მართლა ზამთრის ეფექტია, რომელიც გასწორდება, თუ თქვათ ამ ეფექტის განეიტრალებას მოითხოვს ხელისუფლება რეზერვების ხარჯით, ეს რა თქმა უნდა არასწორი იქნება, ვინაიდან ფაქტურად აღმოჩნდება, რომ ნაგროვები, სიმწრით ნაგროვები რეზერვები, რომელმაც 3 მილიარდი ნიშნულს ძლივს მიაღწია კვლავ რამდენიმე წლის შემდეგ, ტყუილა გაიფლანგება. დიახ, აი დიმიტრი ქუმციშვილსაც მომუსმინეთ ჩვენ, მან თქვა, რომ მრავალი ფორვარდული გარიგება დაიდო, ესე ვთქვათ, ჩვენს რიგით მომაყურებელებმაც რომ გავიგოთ, რას გულისხმობს ამ შემთხვევაში დიმიტრი ქუმციშვილი, ისევ იმპორტიორებზე საუბრობს. არა, ფორვარდული გარიგებები ალბათ აქ კურსზე არის საუბარი, კურსის ფორვარდული გარიგება ნიშნავს იმას, რომ მე და თქვენ ვთანხმდებით პირობითად, რომ დღეიდან 1 წლის ვადაში თქვენ თქვათ დოლარს გადაცვლით, ჩემთან თქვათ 2 ლარად და 80-ად პირობითად ვამბობ. თუმცა დღეს ამას არ ვაკეთებ, დღეს უბრალოდ ხელს ვაწერთ, ასე ვთქვათ, ხელშეკრულებას, რომ 1 წლის ვადაში მოხდება ეს. ეს არის ფორვარდული გარიგება. არ მგონია, რომ ფორვარდული გარიგება რაღაც ძალიან დიდი რაოდენობით იყოს, იმიტომ რომ მეც ვთქვათ, ჩართული ვარ ამ სეგმენტში და მე თვითონაც მაინტერესებს, მაგრამ იმდენად ძვირი ჯდება, მოდი ასე ვთქვათ, საკომისიოების ნაწილი იმდენად დიდია, რომ ფორვარდული გარიგებები საქართველოში არ მუშაობს, ასე რომ ამას ცვლილებას ვერ დავაბრალებ. დიახ, აი ლარის ესე ვთქვათ კურსის აი რყევის ამპლიტუდას რომ შევხედოთ, ანუ რეალურად შეგვიძლია ვთქვათ, რომ დღეს ეს არის ყველაზე მთავარი პრობლემა, რამაც შეიძლება იგივე ინვესტიციების შემოდინებას შეუშალოს ხელი და გრძელვადიან პერსპექტივაში ეკონომიკურ ზრდაზე მოახდინოს უკვე უარყოფითი გავლენა. ნახეთ, თუ გაგრძელდა რყევები 2.70-დან ჩამოვიდა 2.30-მდე, მე 2.80-მდე, მე 2.20-მდე და ასე შემდეგ, რა თქმა უნდა ეს ძალიან ცუდია. კურსის გაუფასურება, მოდი ასე ვთქვათ, თავისთავად ეს ცუდი მოვლენა არ არის, ბევრი ქვეყანა ამაზე მუშაობს კიდეც, თქვენ შეიძლება გახსოვთ, ვთქვათ, დაახლოებით 10 წლეულის წინ ჩინეთზე დიდი ზეწოლა იყო, ვთქვათ, განვითარებული ეკონომიკების მხრიდან, რომ გაშვებოდა, ასე ვთქვათ, კურსის ხელოვნურად გაუფასურებას, ბევრი ქვეყანას აწყობს დაბალი კურსი საკუთარი ვალუტის, იმიტომ რომ ექსპორტს ხელს უწყობს და მართლაც თქვენ თუ შეხედავთ ექსპორტის სტატისტიკას, ნახავთ, რომ ჩვენგან ექსპორტი საგრძნობლად არის გაზრდილი და ნუ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მიზეზი სწორედ კურსის გაუფასურებაა, თუმცა პრობლემა დღესდღეობით ის არის, რომ საზოგადოების, ასე ვთქვათ, 80%-ის ვალდებულებები ჯერ კიდევ შეერთებული შტატების დოლარშია, შესაბამისად, მათ აწვევათ ეს წმინდა სესხის თვალსაზრისით. თუ მოხდება სრული ლარიზაცია და პირობითად ჩემი შემოსავლები, ისევე როგორც ხარჯები, მათ შორის სესხი იქნება ლარებში, მე კურსი საერთოდ არ უნდა მადარდებდეს. და მე ვფიქრობ, რომ სწორედ ამ მიმართულებით უნდა გაგრძელდეს მუშაობა დაწყებულია, რა ვიცი, რამდენად ეფექტურად ეს თვითონ გასაჯეთ, მაგრამ ფაქტია, რომ ამაზე ფიქრი მიდის. არა, თქვენი შეფასებაც საინტერესო იქნება, როგორც ფინანსისტის, რამდენად ეფექტურად, იმიტომ რომ ხშირ შემთხვევაში ჩვენ გვესმის არგუმენტები იმასთან დაკავშირებით, რომ გალარების ერთჯერადი პროგრამა ზოგადად, ესე ვთქვათ, ხელოვნური დედოლარიზაცია, ესეც შეიძლება იყოს გარკვეული არა, ეს მიზეზი არ არის, თუმცა ფაქტია, რომ ხელოვნური ვერაფერი ვერ მუშაობს, მათ შორის დედოლარიზაციაც, ნუ რო შევხედოთ დეპოზიტების დოლარიზაციის კოეფიციენტს, 65%-ს აღემატება, მე მგონი, რაც იმას ნიშნავს, რომ ფაქტიურად არავითარი გავლენა ამ დედოლარიზაციის, ასე ვთქვათ, კამპანიას ჯერჯერობით არ მოუხდენია, ანუ ხალხი მაინც არ ენდობა ადგილობრივ ვალუტას და მაინც არჩევს შეინახოს დოლარში, ეს რა თქმა უნდა გრძელვადიან პერსპექტივაში თავისთავად ახდენს ზეწოლას კურსს. დიახ, და ფუნდამენტური ფაქტორების მხარესაც რომ შევხედოთ, ესე ვთქვათ, ფაქტი არის, რომ ბევრი მაჩვენებელი, რომელსაც აქვს გავლენა ლარის კურსზე, არის გაუმჯობესებული, დათომ ძალიან დეტალურად მოგვაწოდა ეს ინფორმაცია. ერთი კითხვა, რომელიც მე გამიჩნდა ახლა თქვენი მსჯელობიდან გამომდინარე, ეს არის ექსპორტის მხარე, სადაც თქვენ ამბობთ, რომ ლარის გაუფასურება მათ შეუწყო ხელი იმას, რომ ექსპორტი გაზრდილია. მაშინ შეგვიძლია თუ არა ჩავთვალოთ, რომ ექსპორტი, ანუ როგორც ფუნდამენტური ფაქტორი არის გაუმჯობესებული. რა თქმა უნდა, თავისთავად, ხო, თუ შევხედავთ შარშანდელი, ბოლო ინფორმაცია ოქტომბრის გამოქვეყნდა, ნუ წინასწარი, მაგრამ როგორც წესი, ახლოსაა ხოლმე დადასტურებულთან, იანვარი-ოქტომბრის განმავლობაში 2017 წელს გაცილებით მეტი იყო ექსპორტი, მნიშვნელოვნად გაიზარდა თვარცდები 25-28%-ით 2016 წლის იგივე პერიოდთან შედარებით. თუმცა ამის საპირწონედ, რა თქმა უნდა, იმპორტიც გაზრდილია, ვინაიდან მოხმარება გაიზარდა, ეკონომიკა მცირე ტემპით, მაგრამ მიზრდება. შესაბამისად, შეგვიძლია ვთქვათ, რომ ფუნდამენტური ფაქტორებიდან საგადამხდელო ბალანსი არ შეცვლილა, იგივეა რაც შარშან, არ შეცვლილა მთავრობის ხარჯვა და ბიუჯეტის დეფიციტი, ანუ ეს ფაქტორიც იგივეა. დარჩა 3 ფაქტორი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ერთი არის ინფლაცია, მეორე
მეორე არის მოლოდინები, მოდი ასე ვთქვათ და მესამე არის პოლიტიკური სტაბილურობა, ხო? ინფლაცია ბოლო ორს შევეხებით ჯერჯერობით. მოლოდინებზე ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, ზამთრის პერიოდში მოლოდინებია რომ გაუფასურდება, პოლიტიკური სტაბილურობა ალბათ შეიძლება ჩავთვალოთ, რომ სავსებით სტაბილური ქვეყანაა და ვთქვათ, ამას გავლენა კურსზე არ მოუხდენია და დარჩა ერთ-ერთი ინფლაცია, ხო? და ეს სწორედ ეს მიმაჩნია ყველაზე მნიშვნელოვან ფაქტორად კურსის გაუფასურების, როგორც გითხარით, მოდი ასე ვთქვათ, დაწერილი კანონია, რომ საშუალო თუ გრძელვადიან პერსპექტივაში ვალუტის მიმართ უფასურდება ინფლაციის ზომის განსხვავების მიხედვით. ანუ თუ შეერთებულ შტატებში ინფლაცია დაახლოებით 0-ია დღესდღეობით და ჩვენთან არის 6 წელიწადში 6%-ით უნდა გაუფასურდეს. მეცაც გეტყვით, მაგრამ დავასრულე ინფლაციაზე. მე ვფიქრობ, რომ ინფლაცია, რომელიც დათვლილი არის რეალურად, ცოტათი აცდება სინამდვილეს, ვინაიდან, რა ვიცი, შეიძლება ვთქვათ, ამის ექსპერტი არა ვარ, მაგრამ რო შევხედოთ კალათას, რომლის მიხედვითაც ითვლიან ინფლაციას, მასში არის 26% სურსათი, მე არ მგონია, რომ საშუალო მოქალაქე საქართველოსი მხოლოდ 26%-ს ხარჯავდეს მხოლოდ თავის შემოსავლის საკვებზე. მე ვთვლი, რომ ეს ციფრი ძალიან უფრო გაცილებით მაღალი უნდა იყოს, რაც ვინაიდან საკვების ინფლაცია მნიშვნელოვანი ფაქტორი იყო სრულ ინფლაციაში, მე მიმაჩნია, რომ რეალური ინფლაცია უფრო მაღალია და სწორედ ამიტომაც ხდება კურსის უფრო მეტად გაუფასურება. გასაგებია და კიდევ ერთი ფუნდამენტური ფაქტორია FDI-ის ნაწილი და ინვესტიციების ნაწილი ზოგადად, ესე ვთქვათ, ჯერ მართალია ჩვენ არ ვიცით როგორი იქნება, ესე ვთქვათ, შემდეგი კვარტალის მონაცემები, დეკემბერში გახდება ეს ცნობილი, მაგრამ რასაც ვაკვირდებით, პრაქტიკულად ერთადერთი მაჩვენებელი ამ ფუნდამენტური ფაქტორებისგან, რომ სადაც ზრდა არ გვაქვს და პირიქით 5.9%-იანი შემცირება გვაქვს. ეს არ შეიძლება რომ იყოს, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი მიზეზი. არა, იმიტომ რომ კი, მე ვთვლი რომ არა, იმიტომ რომ FDI ცოტა ისეთი ეფემერული რაღაც ცნება არის, ბევრ ამას ვეძახით FDI-ს, ეს არ ნიშნავს FDI რომ ვიღაცა BGSM-მა ჩემოდნით ჩამოიტანა დოლარები და დაგვიწყო. FDI შეიძლება კონდეს სხვადასხვა სახე, პირობითად დღეს დარეგისტრირებული FDI-ის რეალურად შემოდინება ფული შეიძლება მოხდეს პირობითად 1 წელიწადში, ან შემოვიდეს, თქვათ, დანადგარებით ან სხვა სახით. ამიტომ FDI-ს მე მაინც არ უყურებ. და არც მოლოდინების თვალსაზრისით არ აქვს. არა, მოლოდინებზეც ნაკლებად ახდენს გავლენას. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის ტურიზმი, რომელიც ფაქტია, ყველა თვალში ხვდება, უკვე აღარც გჭირდება ციფრების ყურება. ვხედავთ რომ გაზრდილია, თუმცა რამდენს ხარჯავენ ძნელი დასათვლელი ყოველ შემთხვევაში ჩვეულებრივი მოქალაქისთვის და გზავნილები, რომელიც ასევე გაზრდილია. დიდი მადლობა. მადლობთ ვასილ რევიშვილს, როგორც ყოველთვის საინტერესო საუბრისთვის. მე მინდა რომ მაყურებელს წავუკითხო ეროვნული ბანკის, ესე ვთქვათ, მცირე განცხადება. საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კობა გვენეტაძე კანონმდებლობის შესაბამისად პარლამენტში წარს დგება ეროვნული ბანკის ძირითადი მიმართულებების განხილვისას, რომელიც ნოემბრის ბოლოს არის დაგეგმილი. პარლამენტის წევრებს ექნებათ შესაძლებლობა შეკითხვები დაუსვან ეროვნული ბანკის პრეზიდენტს. როგორც ჩანს, წინ საინტერესო მოვლენები გველოდება. ახლა ჩვენ რეკლამაზე გავალთ და რეკლამის შემდეგ ისევ საინტერესო თემებით ვბრუნდებით, ასე რომ დაგველოდეთ. ვუყურებთ ანალიტიკას, მე ელენე კვანჭილაშვილი ვარ. გადახედეთ ბოლო წლებში ელექტროენერგიის იმპორტის მუდმივ მატებას და აშკარა გახდება ამ პროცესის მდგრადი სისტემური ხასიათი. წელს ელექტროენერგიის იმპორტი ალბათ 1.9 მილიარდ კილოვატ-საათს მიაღწევს და ადვილად იანგარიშებთ იმ $10,000,000 დოლარს, რომელიც ქვეყნიდან გადის. დაუმატეთ ამ რიცხვს $100 მილიონ დოლარზე მეტი, რაც ბუნებრივი გაზის იმპორტისთვის გადის ქვეყნიდან და აშკარაა თუ რა მასშტაბებით ვართ დამოკიდებული მეზობელ ქვეყნებზე ნავთობპროდუქტების იმპორტზე, აქ არაფერს ვიტყვი. ეს სიტყვები კომპანია ტრანსელექტრიკას ტექნიკურ დირექტორს დავით მირცხულავას ეკუთვნის, რაც გულისხმობს ის უფრო დეტალურად სისტემის მდგრადი ხასიათის პრობლემაში. ამას თავად მას ვკითხავთ. დავით მირცხულავა გვერდდება სტუდიაში. ბატონო დავით, მოგესალმებით. მადლობთ რომ ჩვენთან ერთად ხართ. თქვენ ამბობთ, რომ დარგში დღეს ყველაზე მნიშვნელოვანი პრობლემა და გამოწვევა ეს არის საინვესტიციო კლიმატი. რას გულისხმობთ და რა აფუჭებს ამ საინვესტიციო კლიმატს? ზოგადად იმავე ტექსტში არის, რომ საინვესტიციო კლიმატი ერთ-ერთი ფუნდამენტია საერთოდ ენერგეტიკის განვითარების ჩვენთან. ეს არის
როგორც აღნიშნე სტრუქტურული რეფორმები, ეს არის ბაზრის ჩამოყალიბება ელექტროენერგიის და ეს არის საინვესტიციო კლიმატი. ქვეყანაში რასაც თქვენი საუბრეთ და უბრალოდ აცნობეთ მაყურებელს, რომ იმპორტი მუდმივად გჭირდება და ამან სისტემური ხასიათი მიიღო მისმას დამ, მოხმარებაც იზრდება ქვეყანაში, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ გვჭირდება და სასიცოცხლოდ მნიშვნელოვანია ახალი გენერაციის ობიექტების შენებლობა. და ამ გენერაციის ობიექტების შენობა აუცილებელია და დღეს ჩატარებული ყოველ შემთხვევაში დაგეგმილი ცვლილება არის, რომ სახელმწიფო უბრალოდ ენერგეტიკა სისტემის კომერციული ოპერატორი აღარ იქნება ვალდებული გააფორმოს გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულება. ეს არის საერთაშორისო სავალუტო ფონდის ერთ-ერთი რეკომენდაცია, რომელიც ჩადებულია იმ პროგრამაში, რომლის მიხედვითაც საბოლოო ჯამში ქვეყანა 285 მილიონი $, უნდა მიიღოს. მესმის, მაგრამ პირდაპირ ინვესტიციები, რომელიც გადახედეთ ყოველწლიური პირდაპირ ინვესტიციები ქვეყანაში რაც შემოდიოდა, ეს იყო დაახლოებით 300-400 მილიონი ყოველწლიურად, ხო, ამ დარგში. ესენი დავა მინიმუმამდე, გახდება 0. ვერ ნახავთ სოფლიოში ქვეყანას, სადაც გენერაციის ობიექტები და მით უმეტეს განახლებადი ენერგეტიკის განვითარება სტიმულირების გარეშე ხდებოდეს და სახელმწიფო გარკვეულ სტიმულებს არ აწესებდეს და შესყიდვის ხელშეკრულებების სახით, მწვანე სერტიფიკატების სახით, ფიქსირებული ტარიფის სახით და ასე შემდეგ. ძელვადიანი კონტრაქტები. საერთაშორისო სავალუტო ფონდი ამბობს, რომ ეს ბაზარზე კონკურენციას ამახინჯებს. თქვენ საპირისპირო სამთო უნდა, იმიტომ რომ არ ახმახინჯებს, იმიტომ რომ ჩვენ ვარ დეფიციტური ქვეყანა, სხვა შემთხვევაში ჩვენთან არ შემოვა არავინ. ინვესტორი ამ გენერაციაში აქ არ იქნება. და დასრულდება, რომ პირდაპირ ინვესტიციები და ეხლა ენერგეტიკის განვითარება და პირდაპირ ინვესტიციებს მთლიანში და პროდუქტთან, კურსთან თუ გნებათ, ლარის კურსთან როგორი გავლენა აქვს, ეს თქვენ მოგეხსენებათ. მეგონი ეკონომიკური განათლება. მაგრამ იცით რა არის, მეორე ამიტომ მე თუ მეტყვიან ქვეყანებში, სადაც გენერაცია რო აუცილებლად ჭირდება, ქვეყანა ეს სასახაა და მაგაში სავალუტო ფონდიც თან ხდება, რომ გენერაცია უნდა განვითარდეს. მაჩვენონ ერთი ქვეყანა, რომელიმე ქვეყანა მსოფლიოში, სადაც მაგალითად აი ესეთი სტიმულების მექანიზმების გარეშე მოხდა გენერაციის ობიექტების განვითარება. გამორიცხულია, ეს არ მოხდება. მით უმეტეს ჩვენაერ გარდამავალი ბაზრის ჩვენთან ხო არ არის ჩამოყალიბებული ლიბერალური ბაზარი ელექტროენერგეტიკის გვაქვს გარდამავალ ეტაპზე ვართ ხო გვაქვს სახელმწიფო ენგური მაგალითად რომელსაც ძალიან დაბალი ტარიფი აქვს გვაქვს თვალსადგურები რომელთანაც გაფორმებულია თქვა ხელშეკრულებები და ეს თვალსადგურები ამ სისტემაში თუ არ მოხდა სტიმულირება განახლებადი ენერგეტიკა ჩვენთან საერთოდ არ განვითარდება. კიდევ ერთხელ განახლებადი ენერგეტიკაში მე არ გულისხმობ მარტო ქარს და მზეს, გულისხმობ ყველაზე დიდ რესურსს, რომელიც ჩვენ გვაგვაჩნია, ეს არის ჰიდროენერგეტიკა. აი ტარიფების მხარეს რა ხდება? ხშირ შემთხვევაში არის საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ტარიფები არის ხელოვნურად დაწეული, რაც საბოლოო ჯამში დაუშვათ იგივე სუბსიდირების ხარჯზე და ასე შემდეგ, ვეღარ აძლევს იმ ტიპის შესაძლებლობას, რომ ინვესტიციები განახორციელონ ხშირ შემთხვევაში კომპანიებმა და ამ კუთხით განვითარდეს ეს ბაზარი. ანუ აქეთ ხომ არ არის უფრო მეტად გამოსავალი, ვიდრე უფრო დამატებითი, ესე ვთქვათ, აი სტიმულების შექმნით, რაზეც სტიმულები, მე ვამბობ სტიმულები დარგმა უნდა შექმნას. დარგმა უნდა შექმნას სტიმულები და მე არ გულისხმობ, რომ ბიუჯეტში უნდა ჩაიდოს თანხა და იმ თანხებით უნდა ვისტუმროთ ჩვენ ელექტროენერგიის საფასური. ეს არ არის ეს. ესკო არის ესკო აფორმებდა ამ ხელშეკრულებას და ფაქტიურად ყველა მომხმარებელი ელექტროენერგიის იხდიდა, თქვათ, იქ ახალი ენერგეტიკული გენერაციის ღირებულებასაც ელექტროენერგიის და იხდიდა, თქვათ, იმ ღირებულებას, რაც ბაზარზე არსებობს. თვეების განმავლობაში იცვლება, ზამთარში, თქვათ, მაღალია, თქვათ, იგივე ესკოში გაყიდული ენერგია, ზაფხულში დაბალია ფასი და აი ამას მიყვებოდა. ამ შემთხვევაში ნებისმიერი მომხმარებელი ელექტროენერგიის იხდის ამ საფარშოს. დღევანდელ სიტუაციაში იქნება უბრალოდ სიტუაციას, რომ გარანტირებული გაყიდვის საშუალების გარეშე არავინ არ შემოვა ქართულ ბაზარზე. მაგრამ ჩვენ უკვე გავხდით ევროპის ენერგეტიკული გაერთიანების წევრები, ჩვენ ხელი მოვაწერეთ, ესე ვთქვათ, ხელშეკრულებას, რომელიც ითვალისწინებს იმას, რომ გარდამავალ ეტაპზე კი არ უნდა ვიყოთ, ანუ ბაზრის ლიბერალიზაცია უნდა მოვახდინოთ. ნებისმიერ შემთხვევაში მე ჩამოთვლილი მაქვს ევროპის ყველა ქვეყანა, უბრალოდ იმ ტექსტში არის ჩამოთვლილი ყველა ქვეყანაა ჩამოთვლილი.
ყველა ქვეყანაში იგივე ესტონეთის და ლატვიის ახალ აღმოსავლეთის ქვეყნებს გულისხმობთ ის რომ გენერაციის მატება გერმანიამ სადაც რისკები გაცილებით ნაკლები ან ესპანეთში ან საფრანგეთში ყველგან იყო მიღებული სპეციალური მასტიმულირებული მექანიზმები და გერმანიაშიც ყველა მოხმარებელი ხდი და ბრიტანეთშიც პოლონეთშიც და ასე შემდეგ რა არის ესე ვთქვათ мотиваცია საერთაშორისო სავალუტო ფონდის რომ საქართველოს შემთხვევაში ეს გამონაკლისად აქციეს მე მაგ ჩამოთვლილი უამრავი ქვეყანა ჩამოთვლილი სადაც სწორედ სტიმულირების მექანიზმის ლათინურ ამერიკაში დღეს რაც შენდება თქვა იგივე ქარის ისრაელში თქვა ყველგან განახლებად ენერგეტიკას ჭირდება ყველგან ჭირდება გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებები ეს ესია სხვა ესეთი ხმამაღალი არ იყავით მაშინ როდესაც მაგალითად აი ხუდონჰესის მშენებლობას რო ვადევნებდით თვალს და უშუალოდ სახელმწიფო მოთხოვა ტრანსელექტრიკას რომ ოფშორიდან გამოსულიყო რაზეც ვამბობდით რომ რეალურად ეს ბაზარზე კონკურენციის თვალსაზრისით არასამართლიანი წესები იყო რატომ არის ეს ეხლა ხმამაღლა არ ვამბობდი მაგაზე ნამდვილად ვერ ჯერ ესეთი აბსოლუტური ტყუილია შემიძლია გითხრათ რომ მე ყოველთვის ხმამაღლა როცა იყო საუბარი ოფშორზე ოფშორი შეიქმნა თავის დროზე როგორც სპეციალურ კომპანიად რომ ორმაგი დაბეგრა როგორც კი იყო ნათქვამი ჩამოსული იყო მაშინაც ინვესტორები და განაცხადეს ისინი ოფშორიდან გამოდიოდნენ და ვალდებულება წაიღეს ხელმოწერით აიღეს ვალდებულება რის პრეცედენტიც აქამდე ქვეყანაში არ იყო მაგრამ ესეც ხო შეგვიძლია განვიხილოთ როგორც ხმამაღლა ვამბობ მე გეუბნებით რომ შემიძლია რა მოვაწერო ხელი და დაიტოვოთ ეს რომ თქვათ მომავალ წელს იმის შემდეგ როცა ეს გარანტირებული შესყიდვის ხელშეკრულებებით მე არა მაგ გარანტია იქიდან 80% აშენდება თქვათ აშენდა 50% რომელსაც თანაც არის ესეთი შესყიდვის ხელშეკრულებები გაფორმებული მაგრამ თუ ესეთი ხელშეკრულებები არ იქნა ინვესტორთა რიცხვის შემცირდება კატასტროფულად ნულამდე დავა. საერთაშორისო სავალუტო ფონდის სასარგებლოდ უნდა ვთქვათ, რომ რა ხელშეკრულებებიც, ესე ვთქვათ, უკვე გაფორმებულია, ამ ხელშეკრულებებთან დაკავშირებით დაშვებულია, ესე ვთქვათ. მე ვფიქრობ, ესეც მეცადინეობა იყო იგივე იმ ქართული მხრიდან, ვინც საუბრობდა სავალუტო ფონდთან, იმიტომ რომ მართალი გითხრათ, ლაპარაკი არის ტარიფზე. აქ რისკები რა არის, რომ ტარიფის ზრდა, მე ვფიქრობ, დღევანდელმა ტარიფს შეიძლება უზრუნველყოს გარკვეული რაოდენობა ტარიფის დაზეა საუბარი და არა ბიუჯეტზეა საუბარი. მე მგონი ბიუჯეტზე არ იყო არავინ არ ითხოვს რომ ბიუჯეტიდან მოხდეს თქვათ რაღაც სტიმულირება. ამაზე არ არის საუბარი. თვითონ ან თქვენ ამბობთ რომ ტარიფი უნდა გაიზარდოს. არ ვამბობ ამას, იმიტომ რომ შეიძლება დღემდე მაგალითად ჩენდება 22 აშენდა, ხო სწორია? 22 აშენდა, კიდე 90-დან არის გაფორმებული მემორანდუმი, მაგრამ ჯამში ეს რო ავიღოთ სადღაც 1500 მეგავატია. 2024 წლისთვის თუ შემდეგ ხო, ჩვენ თუ არ გვექნა კიდე დამატებით 5000 მეგავატი, შევდივართ ძალიან მძიმე კრიზისში. მე კიდე ერთხელ ვამბობ, რომ დაგეგმვის მექანიზმი არ აქვს გამოყენებული. ხო, ისეც ამაქვს ნათქვამი 80-მდე ქვეყანა, სადაც დაგეგმვის მექანიზმია გამოყენებული, რომ თქვათ რა უნდა იყოს პრიორიტეტები, თქვათ თქვენ მაგალითად თქვათ თქვენი ტელევიზია ერთ-ერთ პროექტს უჭერთ ხარს, ხო, მაქსიმალურად. ცდილობთ, რომ გენერაციის ერთ ობიექტს მე თქვათ სხვა ობიექტებს უჭერ ხარს და იმიტომ კი არა უბრალოდ მაგალითს მე ხუდონსაც დავუჭერდით არა მე ერთი წუთით მე არც ხუდონს ვასახელებ დღეს და არც ნამახავს უბრალოდ ხორციელდება რეალურად ნუ მაგაზე ცალკე შეიძლება დავა რომელი ობიექტი სწორად ხორციელდება თუ არა ახლა არ მინდა მაგ თემაზე კი ბატონო მე გეუბნებით პრიორიტეტების მიხედვით რომელი როდის უნდა შევიდეს, რა ობიექტები როდის უნდა შევიდეს სისტემაში. ამას აქვს მნიშვნელობა. ოპტიმალური გადაწყვეტილებები უნდა მოიძებნოს, თქვათ, რიგითობაზე, ოპტიმალური გადაწყვეტილება რა დროს რამდენი უნდა შევიდეს, ეკოლოგიურად რამდენად არის გამართლებული და საერთო გადაწყვეტილება. კიდევ ერთხელ ეს არის მექანიზმები შექმნილი ოპტიმალური გადაწყვეტილების, ეს არის რეალურად ოპტიმალური გადაწყვეტილებისთვის მისაღები დამხმარე მექანიზმები. ეს არის პროგრამული უზრუნველყოფები, მათემატიკური მოდელები, რომელიც აძლევს მთავრობას მიიღოს ოპტიმალური გადაწყვეტილება. კარგი, ნახოთ. რომ შეიქმნას გეგმა, რომლითაც ეს, მაგრამ
ნახოთ რა იქნება საერთო ფონდთან დაკავშირებით. საერთო ფონდთან მე კიდევ ერთხელ რომ საერთო ფონდთან შეიძლება დაიწყოს მოლაპარაკება, საუბრები, დისკუსიები, იმიტომ რომ რეალურად ვნახავთ რომ შემდეგ დამნაშავენი გამოვიდნენ ის ადამიანები, ვინც დღეს ენერგეტიკაში მუშაობენ სახელმწიფო უწყობებში, რომ მათ ვერ მოახერხეს და პირდაპირ ინვესტიციები შემცირდა. შემცირდება პირდაპირ ინვესტიციები ამ დარგში. კარგი, დიდი მადლობა. ის იყო დავით მირცხულავა, ხუდონ ჰესის პროექტის ინვესტორი კომპანიის ტრანსელექტრიკას ტექნიკური დირექტორი, რომელიც ენერგეტიკის დარგში ინვესტიციის მოზიდვის სისტემურ პრობლემებზე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. და ბაზარზე კონკურენციის თემით უნდა განვაგრძელოთ გამოშვება. სულ ცოტა ხნის წინ დასრულდა კონფერენცია თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, სადაც მთავარი თემა სწორედ კონკურენციის კანონმდებლობა და მისი აღსრულება იყო. გუშინ ამ თემაზე ევროპის ბიზნეს ასოციაცია თან ერთადაც იმსჯელეს, აქ უნდა ვთქვათ ჩვენი გადაცემის უფრო ფართო კონტექსტის გათვალისწინებით, რომ ლარის გაუფასურებას გავლენა აქვს მათ შორის ბაზარზე კონკურენციაზეც, რომელზეც უნდა ვისაუბროთ კიდეც ჩვენ შემდეგ სტუმართან ერთად. ის საქართველოში კონკურენციის სააგენტოსთვის კონსულტაციების გასაწევად არის ჩამოსული და აქვს თავისი მყარი შეხედულებები იმასთან დაკავშირებით, თუ რა ტიპის რეფორმირებას საჭიროებს კონკურენციის სააგენტო საქართველოში. ის ევროკავშირის პროექტს წარმოადგენს, რომელიც მიზნად ისახავს კონკურენციის სააგენტოს სამართლებრივი, ეკონომიკური და ტექნიკური შესაძლებლობების გაძლიერებას, კონკურენციის სააგენტოსა და დარგობრივ მარეგულირებლებს შორის თანამშრომლობის გაღრმავებას და ქართულ საზოგადოებაში კონკურენციის კულტურის დამკვიდრების ხელშეწყობას. ფრანსუა სუტი გვიერთდება ახლა პირდაპირ ეთერში. Mr. Suti, thank you for your time. დიდი მადლობა თქვენი დროისათვის. პირველ რიგში შეგიძლიათ თუ არა იმ მთავარი პრობლემის იდენტიფიცირება, რომელსაც ხედავთ ფუნქციურ სააგენტო კომპანიებში საქართველოში. Hello, Mr. Suti. Mr. Suti, can you hear me? გესმით თუ არა ჩვენი ხმა? Yes, I do. Can you hear me, sir? დიახ, გესმის. მესმის? Yes, I do hear you. Oh, thank you. Thank you for your time. I will repeat. მე გავიმეორებ შეკითხვას. თუ კი ის ვერ გაიგეთ? Well, at this moment I hear your question. Wonderful. About me hearing you. Wonderful. My question is, could you please identify? ჩემი შეკითხვა მდგომარეობს იმაში, რომ შეგიძლიათ თუ არა დაასახელოთ თავარი გამოწვევები, თავარი პრობლემები, რომელიც კონკურენციის სააგენტოებთან და მათ ფუნქციონირებასთან არის დაკავშირებული საქართველოში. დიახ, რა თქმა უნდა, არსებობს არაერთი გამოწვევა, როგორც წესი და სწორედ ამიტომ ევროკავშირმა გააკეთა ამ პროექტის ორგანიზება, რომელშიც საქართველოს არის ჩართული იმისათვის, რათა გაუმჯობესდეს სტანდარტები, გაუმჯობესდეს საერთო საფუძველი და მთავარი პრობლემები დაკავშირებულია იმასთან, იმ ორგანიზაციებთან, რომლებიც ახდენს ამ კანონის ზალაში შესulis პროცესს, ამ პროცესს აკონტროლებს. თუ როგორ უნდა მეორე ფაქტორი დაკავშირებულია, მეორე ასპექტი დაკავშირებულია იმასთან, თუ როგორ უნდა გავაუმჯობესოთ ორგანიზებული ურთიერთობა კონკურენტულ სააგენტოებს შორის და მეორე მხრივ იმ სააგენტოებს შორის, რომლებიც დამოუკიდებლად ფუნქციონირებენ საქართველოს ფარგლებში. იქნება ეს ენერგეტიკის სფერო, ტელეკომუნიკაციების სფერო, ბანკირება თუ ფინანსირება მაგალითისთვის. მესამე გამოწვევაზე მეტად არის დაკავშირებული აქტივობასთან, რომლის ორგანიზებასაც ჩვენ ვცდილობთ. ეს არის among the market operators დაკავშირებული საბაზრო ოპერატორების საქმიანობასთან, რომლებიც განსაკუთრებით ეხმარებიან მცირე და საშუალო ზომის საწარმოებს და ისინი ასევე არიან მომხმარებლებიც. იმისათვის რომ უკეთ გავაგებინოთ ჩვენს მსმენელს, შეგიძლიათ თუ არა მოგვიყვანოთ კონკრეტული მაგალითები, რომლებსაც თქვენ გადააწყდით
ქართულ ბაზარზე და შეგვიძლია თუ არა ვისაუბროთ კონკრეტულ მაგალითებზე თუ რაში მდგომარეობს ეს პრობლემა კონკურენტულ უნარიან საბაზრო სისტემაში პირველი პრობლემა ალბათ კონცენტრაციასთან არის დაკავშირებული. კონცენტრაცია არის პროგრესული ქართულ ეკონომიკაში, ქართულ ბაზარზე, განსაკუთრებით უკანასკნელი 10 წლის განმავლობაში. მაგრამ იმის გამო რომ საჭირო ლოჯისტიკური თუ შესაბამისი რეგულაციები არის დაქვეითებული ასე თუ ისე ეს პრობლემა ნამდვილად არსებობს და რეგულატორებსა და კომპანიებს შორის ურთიერთობა უნდა დაექვემდებაროს რეორგანიზაციის გარკვეულ ეტაპებს. What you have at the end of the day is საბოლოოდ შედეგად ვიღებთ იმას, რომ საქმიანობები აჭარბებს დაწესებულ ზღვარს, გადადის სხვა სფეროებში და საკუთარ კომპეტენციას სცდება. ეს რა თქმა უნდა არ არის მისაღები მდგომარეობა. და მეორე ფაქტორი დაკავშირებულია რა თქმა უნდა ეკონომიკურ მდგომარეობასთან, ეკონომიკური მდგომარეობა უნდა გაუმჯობესდეს ქვეყანაში იმისთვის რომ მივაღწიოთ ხელშესახებ ცვლილებებს და ლოჯისტიკური სისტემა საქართველოში არ არის სრულად ადაპტირებადი იმ გამოწვევებთან რომლებიც დაკავშირებულია ეკონომიკის სფეროსთან. Principles and the way we in the EU regulate mergers და არსებობს ევროკავშირის რეგულაციები, ევროკავშირის სტანდარტები, ევროკავშირის პრინციპები, რომლებსაც უნდა მიაღწიოს ქართულმა სექტორებმა. და ამის შემდეგ გაუმჯობესდება, რა თქმა უნდა, კონკურენციის დონეც. შესაბამისად, ჩვენ გვინდა კონკრეტულ არეალებში, კონკრეტულ სფეროებში გავამახვილოთ ყურადღება იმისათვის, რათა გამოვკვეთოთ დეტალური პრობლემები, რომლებიც არსებობს. და იდეა მდგომარეობს იმაში, რომ შევქმნათ სამოქმედო სფერო, სამოქმედო ველი, რომელიც ემსახურება ეკონომიკურ, კომუნიკაციურ და სალოჯისტიკო თუ საბანკო პრობლემების რეგულირებას. Has not exactly the same standing as the other commissions in Georgia. We also have we also have business გაგვაჩნია ბიზნეს ომბუდსმენები, გაგვაჩნია სხვადასხვა საბჭოები, რატომ არის საკონკურენციო სააგენტო ასეთი მნიშვნელოვანი? და რატომ არ შეიძლება მისი ფუნქციები სხვა სააგენტოებმა შეითავსოს? დიახ, მე მესმის თქვენი შეკითხვა. ბიზნეს ომბუდსმენს აქვს თავისი ფუნქციები, მას ევალება ის იმ დაძაბულობის მოგვარება, რომელიც შეიძლება არსებობდეს კერძო და საჯარო სექტორებს შორის. როდესაც ჩვენ ვსაუბრობთ კონკურენციის სააგენტოებზე, ეს დაკავშირებულია ბაზრის ფუნქციონირებასთან, შესაბამისად ეს ნაკლებად არის დაკავშირებული თავრობის ჩართულობასთან, თავრობის ინტერვენციასთან. ის მდგომარეობა, რომელიც არსებობს ბაზარში, possibly abusing the dominance, some willing დაკავშირებულია პირდაპირ საკონკურენციო სააგენტოს საქმიანობასთან. Some just willing to exploit, the situation and არსებობს ისეთი გაერთიანებები, რომლებიც უბრალოდ იღებენ ერთგვარ სარგებლოს შექმნილ სიტუაციებიდან ბაზარზე, მაგრამ არსებობს ისეთი სააგენტოებიც, რომლებიც ამგვარ სიტუაციიდან პირიქით ზარალდებიან. შესაბამისად, კონკურენციის სააგენტოს ფუნქცია არის ის, რომ შექმნას ერთგვარი კონტრაქტული ბაზა, კონტრაქტული საფუძველი, რომლის შედეგადაც ნებისმიერ კომპანია შეიძლება სხვა კომპანიას გაუწიოს კონკურენცია სამართლიან ჩარჩოებში და დაარეგულირებს იმ პრობლემებს, რომელიც ამ სფეროში მდებარეობს და დაკავშირებულია ამ ურთიერთობებთან, სხვადასხვა კომპანიების ურთიერთობებთან. გასაგებია, მაგრამ როდესაც ჩვენ ვართ ის ქვეყანა, რომელიც განიცდის ერთგვარ ტრანზიციულ ფაზას ეკონომიკაში, ჩვენ გვჭირდება უფრო მეტი განვითარება, უფრო მეტი ეკონომიკური განვითარება. ხომ არ ფიქრობთ, რომ ეს რეგულაციები ასე თუ ისე დაეხმარება ამ პროცესს, ამ ტრანზიციულ პროცესს, ტრანზიციულ ეკონომიკურ პროცესს ქვეყანაში. რადგან ეს რეგულაციებისა და სტანდარტების შემოღება
შეიძლება ქვეყანაში შესაძლოა ასევე იყოს ერთგვარად საზიანოც ეკონომიკური განვითარებისა და წინსვლისათვის. რა თქმა უნდა, საქართველოს ეკონომიკური განვითარება არის პრიორიტეტული და დღესდღეობით საქართველოს ეკონომიკა იმყოფება საკმაოდ კარგ მდგომარეობაში იმასთან შედარებით, რა მდგომარეობაში წარსულში იყო. და ჩემი დაკვირვება კონკრეტულ დაფასებებთან, კონკრეტულ ფინანსურ სიტუაციასთან და ჩემი გაგება იმ სიტუაციასთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოში ამჟამად არსებობს, არის საკმაოდ ამომწურავი. და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ შეგვიძლია მოვძებნოთ ისეთი საბაზრო პირობები, სადაც კონკურენციის სააგენტო იმოქმედებს ეფექტურად, შეასრულებს საკუთარ დანიშნულებას. დღესდღეობით ბაზარზე არსებობს მაღალი ფასები, გადამეტებულად მაღალი ფასებიც და ამას გააჩნია თავისი მიზეზები. შესაბამისად, საკონკურენციო სააგენტოებს, კონკურენციის სააგენტოებს შეუძლიათ ამ მხრივ რეგულაციების შემოღება, შეუძლიათ ამ მხრივ კონკრეტული სარგებლის მოტანა. It's one of the cheapest one I think you have in this country. Is competition agency willing to listen to your არის თუ არა მზად კონკურენციის სააგენტო, რომ გაითვალისწინოს თქვენი რეკომენდაცია და ითანამშრომლოს თქვენთან? Oh yes, first of all we have a great პირველ რიგში ჩვენ ძალიან კარგად გვესმის კონკურენციის მენეჯმენტის საკითხი. ჩვენ ვფლობთ ინფორმაციას ამ თემაზე, ჩვენ ვფლობთ სიღრმისეულ ცოდნას და ის ადამიანები, რომლებიც ამ საკითხში არიან ჩართულნი, უმაღლეს კვალიფიკაციას და უმაღლეს სტანდარტებს აკმაყოფილებენ. რაც შეეხება საქართველოს მთავრობას და საქართველოს მთავრობასთან თანამშრომლობას, ჩვენ ვცდილობთ, რომ გაუწიოთ შუამავლობას კონკურენციის სააგენტოებს ქართულ მთავრობასთან და საქართველოს პარლამენტთან. თუკი საქართველოს პარლამენტი დარწმუნდება იმაში, რომ აუცილებელია კონკურენციის აგენტოების დაწინაურება, რეგულაციების შემოღება, მათ აქვთ საშუალება, რომ შემოიღონ შესაბამისი კანონები და ეს ყველაფერი დამოკიდებულია იმაზე, რამდენად შევძლებთ ჩვენ საქართველოს მთავრობის, საქართველოს პარლამენტის დარწმუნებას ცვლილების აუცილებლობაში. შესაბამისად, რომ შევაჯამო ამჟამად ჩვენ ვიმყოფებით სწორედ ამ ეტაპზე, როდესაც ჩვენ ვცდილობთ კანონმდებლობაში გარკვეული ცვლილებების დაჩქარებას. It will be for the competition agency and us to advocate და ეს იქნება დამოკიდებული ჩვენზე და კონკურენციის სააგენტოებზე, რომ მიიღონ მონაწილეობა და დაარწმუნოს საქართველოს პარლამენტის ცვლილებების აუცილებლობაში. ჩვენ გვქონდა პროგრამა და ამჟამადაც გვაქვს პროგრამა, რომელიც გრძელდებოდა გარკვეული პერიოდის განმავლობაში. და პირველი ნაწილი ამ პროგრამის უკვე დასრულდა, მეორე ნაწილი იწყება შემდეგ წელს და დაკავშირებულია არა მხოლოდ კონკურენციის სააგენტოების ტრენინგებთან, არამედ სხვა თუნდაც მთავრობის წარმომადგენლებისათვის საჭირო ინფორმაციისა და ცოდნის მიწოდებასთან. ჩვენ გვსურს ბიზნეს საზოგადოებისათვის იმ ინფორმაციის მიწოდება, თუ როგორ უნდა განასხვაონ მათ კონკურენტუნარიანი და არაკონკურენტუნარიანი საბაზრო პირობები ერთმანეთისაგან. Thank you. დიდი მადლობა. მადლობთ თქვენი პასუხებისათვის. სუტი კონკურენციის თემით ჩვენი მაყურებლისთვის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა მას, რომ დაძაბული სამუშაო გრაფიკის მიუხედავად დრო მაინც დაგვითმო, ასევე დრო ჩვენთვის უნდა დაეთმო კონკურენციის სააგენტოს ხელმძღვანელს ბატონ ნოდარ ხადურსაც. ბოლო წუთამდე ჩვენ გვქონდა მისი თანხმობა, რომ ის ესე ვთქვათ უპასუხებდა ბატონ ფრანსუა სუტის და გვეთქოდა რა სტრატეგია აქვს, ესე ვთქვათ და რა არის ის რეკომენდაციები, რასაც ეს სააგენტო გაითვალისწინებდა და ჩვენთვის უფრო საინტერესო იყო ის რეკომენდაციები, რომელსაც არ გაითვალისწინებდა, თუმცა ბოლო მომენტში გავიგეთ, რომ მისი ჩართვა პირდაპირ ეთერში ვერ ხერხდება იმავე კონფერენციიდან, სადაც ბატონი სუტიც იმყოფება. შესაბამისად დღეს ამით ვასრულებთ 10 საათსა და 45 წუთზე ისევ გელოდებით ეკრანებთან დროებით.